ახალგაზრდობის დღე აღნიშნეს ქედაში, სოფელ დანდალოში მცხოვრებ ახალგაზრდებს სამოქალაქო აქტივობის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეწოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისთვის ხელმძღვანელმა. ღონისძიება სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტის დაფინანსებით და ქედის გამგეობის მხარდაჭერით ჩატარდა. ახალგაზრდების სამოქალაქო აქტივობა და ჩართულობა აუცილებელი არის. Rata შემდგომში ეს არის ჩვენი ცვლა, მომავალი თაობა, რომელმაც ხელში უნდა იყოს ლიდერობა ქვეყნის განვითარების პერსპექტივა, რამდენად მასზე არის დამოკიდებული, რამდენად ძლიერი და უკეთესი ახალგაზრდობა გვეყოლება. დღეს, მაგრამ ამ ახალგაზრდებთან ჩვენი მიმართულებით, მათი სურვილის შემთხვევაში, სოციალური პირთა საკითხებზე და სხვა საკითხებზე თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის სოფლელი ახალგაზრდობისთვის. ყოველი სახის ყურადღება ჩვენთვის დასაფასებელია, ჩვენი მხრიდან დასაფასებელია და ვისურვებდი, რომ უფრო ხშირი იყოს ასეთი ღონისძიება, რათა უფრო მეტად ჩავერთოთ ასე თუ ისე პოლიტიკურ ცხოვრებაში ახალგაზრდობა.